სურბსარქის თავდაპირველად წინ უძღვის ერთკვირიანი მარხვა, შემდეგ ერთი დღით ადრე ვამზადებთ მარილიან კვერებს. კვერებისთვის გვჭირდება კბილი, საფუარი, მარილი და წყალი. წყალი უნდა იყოს ნელთბილი. მთელი დღის განმავლობაში დასაოჯახებელი გოგონები და ვაჟები არ მიირთმევენ არაფერს, არც წყალს სვამენ, არც არანაირ საკვებს არ მიირთმევენ, მხოლოდ უნდა მიირთვანეს მარილიანი კვერები, რათა სიზმარში ნახონ მომავალი საქმრო.